წლების წინ გურულები ამერიკის კონტინენტზე ცხენებით ჩავიდნენ და დოხში გაიმარჯვეს. ამჯერად ოთხფეხა მეგობრები ავტომობილმა შეცვალა და შტატებში საქართველოს სახელით მევლუდ მელაძე ერთგულ შტურმანთან ოვანეს გოგოსოვთან ერთად მიემგზავრება. აშშ-ის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული რალი თებერვალში გაიმართება. მევლუდს უკვე ყველაფერი მზად აქვს, მხოლოდ შტატებამდე ჩასვლა. იქ მანქანის ერთი შტატიდან მეორეში გადაყვანა, შემდეგ ტრასის შემოწმება, მანქანის მწყობში მოყვანა. კარგით, ამას თავად მოგიყვებათ. მივიდივართ რალი ამერიკაზე და რა თქმა უნდა ესე იგი ამერიკის კონტინენტზე, შეერთებულ შტატებში. რთული პირობებშია, ვინაიდან სულ ხრეშია, ანუ გრავზეა, არ არის ასფალტის საფარი, ამიტომ ავტომობილი სულ უკონტროლო მდგომარეობაშია. თან სხვადასხვა შტატშია და პირობები შესაბამისად იცვლება, როგორც კლიმატური, ასევე თვითონ გზის საფარიც. გზები არის ზოგი ტყეში გადის, ზოგი კლდეზე გადის. ზოგი სადღაც დასახლებულში, ზოგი დაუსახლებელში, ანუ სულ სხვადასხვა პირობებში ვარ. ჩვენთვის ახალი ხილია, მაგრამ ის რომ სწორედ ესეთი გზის საფარი არასტაბილური გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიფიქროთ, რომ შედეგისთვის უფრო მზად ვართ, იმიტომ რომ ჩვენ მიჩვეული ვართ არასტანდარტულ პირობებში რბოლად. ჩვენ დასაბედნიეროდ ხშირად ისეთი ადამიანებიც ჩნდებიან, რომლებიც მსგავს წამოწყებებს უბამენ მხარს, რომ არა სპონსორები ქართულ მრბოლელს უარის თქმა პირად ავტომობილზე მოუწევდა. ამ საქმეში ჩაგვერთნენ სპონსორები და ხელი შეგვიწყვეს იქ მონაწილეობისთვის. ნუ აჭარებს რო არ მოუხადო, მადლობა, განსაკუთრებული მადლობა გამორიცხულია, იმიტომ რომ ეს არის ისტორიული მომენტი პრინციპში, როდესაც მას მერე რაც გურულები წავიდნენ ცხენები და მოიგეს დოღი, არავინ არ გამოსულა მსგავს შეჯიბრებაში იქ, ანუ არ ურბოლი არავის და ისტორიაში ეს ფურცლებიც აუცილებლად ჩაიწერება და ყველა ის ადამიანის და ის კომპანიას, რომელიც გვერდში იდგა, აუცილებლად იქნება ეს. რბოლა მხოლოდ ღამით, ისიც რამოდენიმე საათით შეწყდება. თვითონ რბოლა უშუალოდ ორი დღე ვიწევს, მაგრამ ორი დღე რბოლა რალიში ეს იმას ნიშნავს, რომ მანამდე მოსამზადებელი სამი დღე გაქვს იმის, რომ ტრასა ნახო, ჩაიწერო და სწორედ ის პროცესი, როცა შტურმანი კარნახობს და პილოტი მართავს, ეს ამის პროდუქტია უკვე. ეს ადამიანი იქნება ის, რომელიც ამ ისტორიაში შეიტანს თავის უდიდესს. ეს არის ადამიანი, რომელსაც ვანდობ ჩემს თავს, მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად სხვაგან ვართ, და ეს არის ადამიანი, რომელიც მანდობს თავის თავს. თბილისში იმ ავტომობილის ანალოგით ვარჯიშობს, რომელიც შტატებში ელოდება. ადგილზე უკვე მანქანის მწყობში მოყვანა და იქაური ტრასის მაჩვენებლების შესწავლა მოუწევს. თავად იმაზე ხუმრობს გურული ცხენოსნების შემდეგ ამერიკის კონტინენტზე რალიში პირველები ჩვენ გამოვდივართო. უფრო კარგად რო გავიგოთ, თუ რამდენად დიდი მანძილების გავლა მოგვიწევს, 1200 კილომეტრია, სადაც ჩვენი ავტომობილია იქიდან იქამდე, სადაც შეჯიბრია. ანუ 1200 კილომეტრი ჩავიდე ჯერ, მე შეჯიბრნა ვიარო დაახლოებით 1800 კილომეტრი ჯამში, იმიტომ რომ 600 კილომეტრიანია თვითონ შეჯიბრი და მოსამზადებელი პერიოდიც გასავლელი. ამის შემდეგ კიდე დავიაროთ გრძელი მანძილი, მოკლედ ჯამში 8000 კილომეტრს დავფარავთ ძალიან მოკლე პერიოდში, ანუ 16 დღის განმავლობაში. დღეში 500 კილომეტრი საშუალოდ მიწევს ჯამში დავითვალოთ. თუ ქართულ ავტოსპორტში ერკვევით მევლუდ მელაძის სახელი, აუცილებლად გეცნობათ. ეს უკანასკნელი უკლებლივ ყველა ჩემპიონატში გამოდის და ბოლო დროს აქტიურად რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომის შეჯიბრებებშია ჩართული. ეს უკანასკნელი თავად მოტორპარკის დირექტორია. ამერიკიდან დაბრუნების შემდეგ კი ისევ ქართულ ტრეკს მიუბრუნდება. ეს ერთ-ერთი ეტაპია, რომელზეც ჩვენ ახლა მივდივართ, 7 ეტაპი გვექნება გასავლელი, ანუ წლის განმავლობაში ხან გაუჩინარდები ამ კონტინენტიდან და იმ კონტინენტზე მომიწევს შეჯიბრის სიარული, ხან ისე უკან დაუბრუნდები და ჩვენთან მოგვიწევს სიარული, იმიტომ რომ როგორც მინიმუმ ფორმულაში ვიღებ მონაწილეობას ჩვენთანაც საქართველოში და საქართველოს ჩემპიონატი ჩემთვის მაინც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია.